მუშაობთ. პრემიერ-მინისტრი აჭარაშია ირაკლი ღარიბაშვილის სტიქიის შედეგებს გაეცნო. ცოტა ხნის წინ ის ქედაში იმყოფებოდა და დაათვალიერა ის ტერიტორია, სადაც მეწყერი ჩამოწვა. პრემიერი უკვე გაეცნო გზის გაწმენდით სამუშაოების პროცესს. ღარიბაშვილი დაზარალებულ მოსახლეობას შეხვდა, შემდეგ კი ბათუმში საგანგებო შტაბის შეხვედრას დაესწრო. ირაკლი ღარიბაშვილმა მოისმინა ინფორმაცია სხვადასხვა სახელმწიფო უწყებებისგან თუ რამდენი ადამიანი და რა ტექნიკა მონაწილეობდა სამუშაოებში. ბათუმის შემდეგ პრემიერ-მინისტრი გურიაში გაემგზავრება. პირველში დიდი მადლობა გითხრათ ყველა სამინისტროს, ყველა უწყებას, რომელიც იყო ჩართული და რომელიც 20 საათის განმავლობაში აქტიურად მუშაობდით, ასევე მინდა ადგილობრივ მთავრობას დიდი მადლობა უთხრა. ძალიან ეფექტურად დროულად იმოქმედეთ თქვენ და ამის მადლობას იმსახურებთ. მინდა აღნიშნო, რომ როცა გადავწყვეტ ჩვენ სამართლის უსაფრთხოების და კრიზისების მართვის საბჭოს შექმნა და კრიზისების მართვის ცენტრის ჩამოყალიბება, მაშინ დაიწყეს კრიტიკოსებმა და სკეპტიკოსებმა საუბარი, რომ რაში სჭირდება ღარიბაშვილი აკეთებს ამის თავისთვის. ეს შემთხვევით არ არის ეს საბჭო, ეს არის ქვეყნისთვის იმისთვის, რომ უწყებებს შორის კოორდინაცია იყოს გამართული.